არამის გიორგის ზედმეტი არ უკადრეგო და არ მიხვედავთ იმისა, რომ შორიდან და გვერდიდან ყველაფერს უფლება ქონდა ასე ხედავდე, ხო, იმ დროს პრინცი იყო ასე რომ ვთქვა, ხო? ეს ყველაფერი არის ჭორი, ქალი გააუპატიურავით, რომ ანუ მანქანით ავარია მოახდინა, ადამიანი მოკლეს, არც ერთი არ შეესაბამება სიმართლეს. ავარია, მე როგორც ვიცი, ავარია ნამდვილად მოხდა. გიორგის აბაშიძეს ავარია და უკვლევობა, ანუ გარდაცვლილება ასეთ რაღაც არ მოხდა. ერთ ფაქტსაც ვერ მოიყვანს. და შეიძლება ახლობელი მე იყო ასეთი ნაცნობი ძმა კაცი ბათუმელი, გიორგის ოჩაიული და ასე კაცი უკან დაყვებოდა, ასე რომ ვთქვი. ეს ყველა გიორგის მაკაცი არ იყო ამის თქმამი და ვინც იბრალებდა გიორგის მეგობრობას. და ეს ჭორები ისეთი გამიგონია, რომ მეც გამიკვირვებია მართლა ხო არ იყო მეთქი, არა, ჭორია ეს ყველაფერი. ერთი ადამიანი ვერ ითქვის გიორგიზე რამე მაკადრა, რამე წამართვა, რამე უბედურება დამარტა. მე ასეთი არ მეგულება. რო თქვა საბინა თქვას ისე რა სასამართლო გვაქვს რამეს გაარჩევს თუ ჭორად იმას ლაპარაკს რა არის? არა. როცა თავრობა შეიცვალა, ბევრი რამე ამოყო თავი რაღაცები აბაშიძეს დროს, ვინც მართლა კალოშით მოვიდა და კაცი გახდა, ცოტა ემათ პრეტენზიები გაუშტეთ რაღაცებს, ვინც უღალატ ასე ვთქვი. და ბევრ რამეზე შეიძლებოდა ეთქვათ, ხო, მაგ დროს. მაგალითად, ყოფილი რაღაცა ჩემთან მიმართებაში რაღაც ბიზნესებთან დამიხუჭია თვალი და წავსულა, იმიტომ რომ აზრი არა აქვს. იმ ადამიანთან საუბარს, როცა საბუთები არ არსებობს და მაშინ გეუბნება ეს საქმე ჩემი იყო და დამითმია. შენი თუ იყო, შენ ღმერთმა შეგავლოს. მაგრამ გიორგის ასეთ რაღაცას არ არსებობს, აი სხვანაირად იცნობდნენ, ვინც არ იცნობს. სხვანაირად უყურებენ. იო, ყველაფრის უფლება ქონდა, არ ყოფილა ეს. ჯერ მამას ძალიან კონტროლის ქვეშ ყავდა, როცა გიორგი საქართველოში იყო. მე მაგამიგია, რომ მაგის მეგობრები წავდა დაჭერილი ასლანს. კი, იყო ასეთი შემთხვევა, ხა კონკრეტი გაში არ მინდა შესვლა, რის გამო და ასე შემდეგ. იყო რაღაცები, რომელიც არავის არ პატიობდა შეცდომას გიორგის ირგვლივ. არც მე პატიებდა, მეც უნდა მეშვა. შეცდომაში დარწმუნებული ვარ. იყო ასეთი შემთხვევა, კი. რა პრივილეგიები ჰქონდა იმ პერიოდში გიორგის და მის სამეგობროს? ესე რომ შევხედოთ. როგორც ამხელა კაცის შვილს, ესე რომ თქვა, უფროსის შვილს. ხო, პრივილეგიები როგორ არის ყო ახბაჭობაში პრივილეგირებულიყავ კაფეში ხო თუ რაღაც ესეთ პრივილეგიებს ვაპარაკე. სულ მეუბნებიან, აუ შენ ამ დროს ამხელა საშუალება ქონდა ბაბუსთან დაახლოებული ოჯახთან. არისო ეს? რა უნდა მეკეთები? აი რა უნდა გაკეთებინა? არაფერი ბიზნესის წინსვლა აქ არ იყო იმ პერიოდში. ერთადერთი იყო ქარხნები და ეს რასაც მე ვთქვი. სამი რესტორანი და ორი სასტუმრო იყო თბილისში, ხო? ინტურისტი და 3-4 კერძო ასე ვთქვი. პრივილეგია რომ რა უნდა მქონოდა, ჩემი ოჯახის წევრი არც ერთი არ ყოფილა თანამდებობის პირი, არც გიორგის ირგვლივ მე ვინც ძმაკაცად მეგულება მისთვის დღემდე, არც იმათი ოჯახის წევრები არ ყოფილა არ ბიზნესში ან თანამდებობაზე ასე ვთქვი. არც საბაჟოზე მუშაობდნენ და არც პორტში, სადაც იმ დროს უფრო ფული იშოვებოდა ასე ვთქვი. მე ბაჟეს უფრო მეტი შემოსავალი ჰქონდა მე, მაგრამ ხალხში რომ გამოგეხე და გოჩა გუგუნავა მოდის მერსედესი მყავდა კი გიორგის ნაჩუქარი. მყავდა მერსედესი. ანუ თქვენ ამბობთ, რომ იმ პერიოდში ძალიან ბევრი რაღაცა იყო რაღაც გადაჭარბებული და PR-ის ნაწილი. მე კონკრეტულად გიორგიზე და მის ოჯახს წევზე ვაპარაკობ, თორე დანაშაულები და რაღაცა იყო, როგორ არის, ყველგან ხდებოდა მაგი, არა მარტო ბათუმში, ხო, ეს სოფლიოში ხდება. კვლელობაც მომხდარა და რაღაცა ბიზნეს გაყოფაზე ჩხუბის მომხდარა და რომელიც მე დაალაგებულა. ყველაფერი ხდებოდა იმ დროს. მე კონკრეტულად გიორგიზე ვაპარაკო, ამიტომ რომ მე გიორგი ვიცი, რასაც აკეთებდა. ქალაქისთვის და მოსახლეობისთვის, პირადად თვითონ.